მოგესალმებით 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან. დღეს ჩვენი საიუბილეო გათამაშება, ჩვენ უკვე მე-80-ად ვხვდებით ერთმანეთს. ჩვენი ჯეკპოტი კი 83384 ლარს შეადგენს. თუმცა ჯეკპოტის გარდა საკმაოდ სოლიდურია მეორე საპრიზო კატეგორიის თანხა, ის 33000 ლარს მიუახლოვდა. შეგახსენებთ, როცა თქვენ ყიდულობთ საქართველოს ეროვნული ლატარიის ბილეთებს, თქვენ ავტომატურად ხდებით ქველმოქმედების თანამონაწილე. საქართველოს ეროვნული ლატარეა ამჟამად ეხმარება ჩახუნაშვილების შეჭირვებულ ოჯახს. გახსოვდეთ, სიკეთე გადამდებია. სანამ ამუშავდება ჩვენი ლოტოტრონი, შეგახსენებთ, რომ 5.35 ოქროს ბურთის ბილეთის საფასური მხოლოდ ერთი ლარია. თქვენ ამ ერთი ლარით გაქვთ შანსი მოიგოთ ძალიან სოლიდური თანხა და პარალელურად ხდებით ქველმოქმედების თანამონაწილე. იგებს ის, ვინც თამაშობს, თამაში კი შეუძლია ყველას, ვისი ასაკიცაა 18 წელს ზემოთ. ახლა კი გამოვავლინოთ ჩვენი დღევანდელი გამარჯვებული და იღბლიანი ადამიანები. მე იმედი მაქვს, რომ დღეს გათამაშდება ჩვენი უმაღლესი საპრიზო კატეგორიები და ჩვენი პირველი ციფრი გახლავთ 8. ესე დაიწყო ჩვენი მე-80 გათამაშება. საინტერესო კომბინაცია გველის. დაველოდოთ ოქროს ბურთს და მაშ ასე ჩვენი მეორე ციფრიც მოემართება ჩვენსკენ და მეორე ციფრი გახლავთ 14. გახსოვდეთ, თქვენ სახლიდან გაუსვლელად შეგიძლიათ ითამაშოთ ჩვენთან ერთად, ამისათვის უნდა დარეგისტრირდეთ ჩვენ საიტზე loto.ge. დაველოდოთ ჩვენ მესამე ბურთსაც, მაშ ასე ჩვენი მესამე ციფრი მოემართება ჩვენკენ და ჩვენი მესამე ციფრი გახლავთ 1, 8, 14, 1. უკვე უნდა გვყავდეს მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორიის გამარჯვებული. დაველოდოთ მეოთხე ბურთსაც. მე იმედი მაქვს, რომ ოქროს ბურთიც გამოშლება და თქვენ გექნებათ შანსი მოიგოთ ჯეკპოტი. მეოთხე ციფრი გახლავთ 16. კიდევ ერთი შანსი გვაქვს, რომ ჩამოვარტოთ ოქროს ბურთი. და როგორც ხედავთ, მეხუთე ბურთიც მწვანეა, ეს იმას ნიშნავს, რომ ჯეკპოტი დღეს არ გათამაშდება. მეხუთე ციფრი გახლავთ 24. გული არ დაგწყდეთ, ჩვენი ჯეკპოტი ყოველი გათამაშების შემდეგ მატულობს, რომლის მოგება, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ თქვენ. მე გავიმეორებ კომბინაციას, თქვენ გადაამოწმეთ. 8, 14, 1, 16 და 24. ახლა კი რეკლამის დროა და რეკლამის შემდეგ ჩვენ გვეცოდინება შედეგები დროებით. ხო. ჩაწერა მაგალითად. არის ხმა? როგორ მიკროფონი? სად ვიყურები კამერაში? არა, მე მიყურეთ, მე მიხსენთ. არის ხმა. წავიდა? დღის განმავლობაში ათასობით ფრინველი გავდივარ დავალებაზე. ჩვენი მთავარი ფუნქცია არის მინიშნების მიცემა. ვაფრთხილებთ მეგობრებო, შესაძლოა გაგიმართლოთ. ხო, რა თქმა უნდა, სკეპტიკოსები ჭარბობენ. იმის მაგივრად რომ გაუხარდეთ და შესაბამისი ნაბიჯები გადადგან, ძირითადად მათ უკმაყოფილებას და რიგ შემთხვევაში გაღიზიანებასაც ვიწვევთ. არა, არ ჟერათ, არადა ყველასთან გავდივართ კონტაქტზე. ნიშნებს ვერ გებულობენ, ვერ იგებენ. იგებენ თუ გებულობენ? იგებენ. აა, ხო. ვერ იგებენ ნიშნებს და როგორ მოიგებენ? დავბრუნდით ჩვენ სტუდიაში, ნეტავ გათამაშდა თუ არა ჩვენი მეორე საპრიზო კატეგორია და სულ გათამაშებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 755-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია სამწუხაროდ. უმაღლესი კატეგორიები არ გათამაშებულა, მაგრამ ყველაფერი წინ გვაქვს. დარეგისტრირდით ჩვენ საიტზე, დარწმუნებული ვარ ეხლა, ვინც ზიხართ თქვენ ეკრანებთან და გვიყურებთ, არ ხართ დარეგისტრირებულები, აუცილებლად უნდა დარეგისტრირდეთ, შეიძინოთ ბილეთები და ითამაშოთ ჩვენთან ერთად. საქართველოს ეროვნულ ლატარეას აქვს უდიდესი არჩევანი, რომ თქვენ გახდეთ გამარჯვებული და ბედნიერი. ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ, ჩვენ ყოველ საღამოს 22 საათზე ამ ულამაზეს სტუდიაში ვხვდებით ერთმანეთს, გისურვებთ წარმატებებს და რაც მთავარია, დაუჯერეთ ნიშნებს, მოგება შეუძლია ყველას. ნახვამდის.